Sigur la bandă. Ca să te prende mâna. Bine, mergi. Ծննդայ կատերինես մնացել սինաց ախլախան չհամովեզիտ սաղամու ախլոդելը այս սնավել մնացել հաչորը բիլի կարեմը մի մարդերիտ իմ ալխազի սլված միրեց Aha, ես սինաս նովիլի մոնաստերի միսի շրեսասլության ուպեմի տախլա են մատ ուեսակ անդանի կարտել մերի ուպիլա սինաս մոնաստերի Հեպուլի սանախ եպի Հոշե որձում ուսում Հնդայ կատրեն ես մահարդիս Հալավանց ուղկովիտ Հացի կեսի մագլ ես ավիտար Ուղգար է մոտարշի ամբիլոց այդ իրոյին այդ լենի բոդոլեց Հատերից է տարուշ ասասվեց սպերեց ուղգար եմ սկերլի եզի Հայկատենես մնասիս ալղապիս կարելի ոտրումայի զորի կարելի ալիս ետոնի չէ դիլի Հայկատենի ասկարը ձելի է Հավար կազոսկեն է մար Հայս մինտակ կատենվես իսանիսկան մոնաց Հավար կազոսկան Ես այս ազելի կուրի ազալի Սամնավիանի Դեգի մտիտքնիս ասլիյա Շոբիս տազրի սատեկլենչի ուզարոտում մոնցրուված ամաշի Դայս Եմիս գարեմ որիս ավիտրում, մաս մարում հանդույանև մախ էլի առախլ ես, ես ոտ մոխար էտ մա, վաճրովիս դոս, այս մոխարան էրիկով, ծովից կարան էր տակոյվ ուդա, ախ ու մաս պինձ լս մաս կարգատը, նա շենտեք ման սոցելուլ Yarot.
ნიშნების კოხში. აი, შეგიძლიათ დაათვალიეროთ, ადიალებია. სათვის რომ არ გაიყინონ ხალხი. აგარ არის განთებული ნახშირი, გამიტებებია. ალათი საარსებო წყარო არის, ვაჭრობა. ეს ადგილობრივი მედოინი, ეს ეპისკოპოსი არის. აი ესეთი კოხია. დუქანის მეტი არაფერი არ აქვს. გამარჯობა. ახლა როგორ სუვენირები ბედუინებთან. ერთხები აი ეს მოსეს სამელები ბატონებო. იონიქსებია. რას ქვია, რითი არის ხო? ონიქსი ხა სხვაგან მაგა, ეს ალბასტრი სხვაგან არ მინახია რაღაც ეს. ნუ წვანე. რაღაც არის აკეთებს. ო, აი ესეც ბატონი და ასეთი. ეს არის ამათი ბიზნესის წყარო. ჰა? ო, ძა. ეს რა ჩანს, აი ეს ტაძარი მოვედით. წვეროვალზე ეს ტაძარია. ეს ჩანს თუ არა. სიმნელია, ხამის 3 საათია. ზოგადად არ იყო ძიმე იყო ეს გზა და მადლობა უფარსო. მოვედით. აი და შუდას კიდე. ой, вот полный нацели. Ай, своим купебит. Мамები. Батоне Мурмани. Мамები. Ай, ძალიან. Ахази. А, хо. Игуები. Ჩვენი ყოფებით ახლა. სასტას. აი ასე მოახციეთ ჩვენ. მოსესტას. ასე, მოსეს თაზე ვართ. არის ჩქებოთ. არ ჩანს ალბათ, აი რაღაც ნათურები ამოთებს ეს ბედუინების სოფლებია, ღამია. შეძლებობა რა თქმა უნდა, ცუდია. სამწუხაროდ ეს არის ტაძარი, ეს დაკეტილია, ძალიან უნდა შეთანხმდება ეს გაგებისთვის, რომ ამხედა ეს დაფება. მოგარენს გათვალიერებინებ, სიდოფა გავანათო. საშინაც ცივა. და ახლა მას არჩევა და აღსწროთ. სწავარი არისო. ამოვედით მოსესტაზე. აქ მოსესაო. მოსესეფა უბრა. უფალი ერთი. აქ მცარეს სიდოფი. აი, და ადგილას ახსნა. ის და ჰავა და ჯვარს ვიდოდ საერთოდ. თოთ გარიბი არის ეს ტაძარი არ არის ცნობილი 18-19 საუკუნეში.
სამწუხარო ესკადი აღარ არჩანს. თუ რომ ამია და ფრთები და სილამაზე და სულიად შაკარგულია ტაძარი. ასეთია დება. ლამაზესი ხედი, თვარე. მოსეს ციდან. სილამაზე. ხედეთ. ერთო ჩემო რა სილამაზე. არის. ამას. გასწირდება. ვერთან სიახლოვისთვის. ალბათ სილამაზე. აღარ ბატონო, ჩვენ ახლა მისვენებს. ნამდვილი ეგზოტიკა. აღმოსავლეთ. აღარ ბატონო. ატვირთებული ახლემი. ამალ. ალამაზის. ეგასაში ვიყავით, აჯერა ჩვენებს ხმოს მოგვიდა. ულამაზესი. დინას თა, ამისი თაგორიანი. დედები. გამთენი ისა. იქილეთ იგი. ნატკვით. და ყველა გისურვებს, რომ მოვაოთი ვერთან მოხდეთ. ერთმა მოხდეთ, ყველა სიმი საშუალება აქვს. აი, თვარეც ზემოთ იყია და ეს ჩვენი ძეები. დაწითილა ეს ლამაზეს ადგილი ეს სამოსლა და ლამაზა ეს გარტაფები და ეს ზეი გავლილი გზები ეკატერინეს მონასტერს არჩეულებრივი ამოსთა წმინდა ეკატერინეს მონასტერი ვახლოდებით მას წმინდა ეკატერინეს მონასტერი ახლოდა ამ ოხტე ტროსიქრა დედა უსავანის მართ რუნდებით რუნდებით მასმობული და გამე ავლელი ბილეკი დღეს იცვალე ან იოლად გეჩვენება გამე კი ნამდვილად საშინელება იყო იოლა ესე და ფაზმაზის იარული არ არის ადვილი და ეხლა რუნდებით უკვე განათება ვა მონოცელებით ჩამარ ნახვია მაგით აკვირ ვერები ჩვენ კლარჯეც მომაგონებ მაგეთი სწორად ალბათ ვიამს გავსეთ და ისეთ გაიხადეთ აი დაბარი ასე დაბ ნახულს რომ ასე ჩიტები ჩამოვა ცვა 79 წელს
სახარე და ეს ამჩნევა Carablitz, no flash.